მოგესალმებით, მედია ჰოლდინგი კვირა წარმოგიდგენთ პოლიტიკურ დებატებს კვირის თემა. ჩვენ დღევანდელი სტუმრები არიან დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი გიორგი ახვლედიანი და მემარცხენე ალიანსის თავმჯდომარე კახა ძაგანია. მოგესალმებით ბატონებო. მიმდინარე კვირის ერთ-ერთი მთავარი თემა გახლავთ გენერალური აუდიტორის მიერ გამოცემული გადაწყვეტილება და ბრძანება, რომელიც პოლიტიკურ სუბიექტებს ავალდებულებს პოლიტიკური რეკლამასთან დაკავშირებული გარკვეული თანხები, გარკვეული ვადით, გარკვეული პერიოდით რამდენიმე თვით ადრე გადაიხადონ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება მათთვის თავსატეხი. ბატონ გიორგი, თქვენ აღნიშნულთან დაკავშირებით საკმაოდ ხმაურიანი გადაწყვეტილება გააკეთეთ, განსაკუთრებით ამ თემასთან დაკავშირებით არაერთხელ შეიკრიბა ინტერპარტიული ჯგუფი და სასამართლომდეც მივიდა საქმე. რა ქმნის კონკრეტულად პრობლემას, რომ აგვიხსნათ? დიახ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Проблема შეიქმნა იქიდან გამომდინარე, რომ გენერალურმა აუდიტორმა გადაწყვიტა ჩაერიოს იქ, სადაც მას არაფერი ესაქმება. ანუ პოლიტიკურ პარტიებსა და რეკლამის შემსრულებლებს შორის ურთიერთობაში და გადაწყვიტა, რომ შეუზღუდოს პირდაპირ პროპორციულად შეუზღუდოს პოლიტიკური პარტიების ძალიან დიდ ნაწილს, ვისაც დიდი ფული არა აქვს, უბრალოდ კომერციულ რეკლამასთან წვდომა. სულად გაუგებარი, ალოგიკური, არაარგუმენტირებული გადაწყვეტილება მიიღო მან, რაც ჩვენ გვაფიქრებინებს ძალიან სერიოზულად, რომ ეს არ იყო მხოლოდ მისი იდეა და ეს იყო ქართული ოცნების ხელისუფლებიდან წამოსული ამ შემთხვევაში გარკვეული რეკომენდაცია, თუ მითითება, თუ მინიშნება, თუ კონკრეტული ბრძანება, იმიტომ რომ სხვანაირად პოლიტიკური პარტიებისათვის მდგომარეობის გაუარესება რატო უნდა შედიოდეს გენერალური აუდიტორის ინტერესში, უბრალოდ ლოგიკას არ იმოქმედებს. სპეციალისტვის გასაგებით რო იყოს კონკრეტულად რას ამბობს ეს გადაწყვეტილება, რა გევალებათ თქვენ? საუბარია ბრძანებულებაზე, რომელიც გენერალურმა აუდიტორმა მიიღო 2016 წლის 6 მაისს და საუბარია იმ გადაწყვეტილება ბრძანებულებაზე, რომლის მიხედვითაც ყველა პოლიტიკური პარტია ვალდებულია რეკლამის თანხები, ანუ რეკლამის შემსრულებლებს გადაუხადოს წინასწარ და სრული მოცულობით. ანუ წინასწარ ასგულისხმობს ერთი თვითადრეული კვირით ადრე. ერთი კვირით გადავწვი, ერთი კვირით ადრე გადავწვიტავ მე რეკლამის გაკეთებას საერთოდ, ერთი კვირით ადრე იქნება, მაგრამ ძირითადად პოლიტიკური პარტიები გადაწყვეტილებას იღებენ არჩევნებამდე ერთი თვით, ორი თვით, სამი თვით ადრე საარჩევნო კამპანიის ამოწყების, ხო? და შესაბამისად სატელევიზიო, გაზეთის, რადიოს, ინტერნეტის გარე რეკლამის განთავსებაზე რა პრობლემა გადახდა წინას, წისწრებით გადახდა თქვენი პოლიტიკური სტრატეგია? ძალიან დიდი ფაქტორი, ძალიან დიდი ფინანსური რესურსია ამისათვის საჭირო. მარტივად რომ გითხრათ, იმისათვის რომ აი ავიღოთ მხოლოდ გარე რეკლამაზე რომ ვისაუბროთ, აღარ ვიტყვით ძალიან ძვირად ღირებულ ბილბორდებზე რეკლამებზე, ხო? ბილბორდები, ლაითბოქსები, ავტობუსებზე განთავსება რეკლამის, მეტროებში და ასე შემდეგ, მოძრავ ტრანსპორტზე და ასე შემდეგ. საუბარია იმაზე, რომ ყველა პარტიას, ვისაც ამის სურვილი აქვს, რომ გააკეთოს რეკლამა, ის დაახლოებით 2-3 თვით ადრე იწყებს ამ პროცესს და შესაბამისად ადრე ასე ხდებოდა ყოველთვის, ჩვენ მოლაპარაკებები გვქონდა რეკლამის შემსრულებლებთან, რომელთანაც უთანხმდებოდით, გავაფორმებით მაგალითად ორთვიან ხელშეკრულებას ან სამთვიან ხელშეკრულებას და გადახდას ვახორციელებდით ყოველ კვირეულად. სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია 2014 წლის 23 აპრილის ბრძანებულებით, რომელიც ასევე ამავე თემას შეეხებოდა გენერალური აუდიტორის, იქ გამოკვეთილად არის ნათქვამი, რომ ყოველას შეუძლია გადახდა განახორციელოს ერთი კვირის ადრე. ერთი კვირის განმავლობაში, ანუ ყოველ კვირეულად შეგვიძლია გავაფორმოთ მაგალითად ხელშეკრულება სამთვეზე, მაგრამ გადახდები ახორციელოს. რა ინტერესი შეიძლება ქონდეს გენერალურ აუდიტორს კონკრეტულად აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით? რა ინტერესია საუბარი და რა ცვლილება არის? ჩამონათვალში აქამდე არსებობდა ძალიან მარტივად 2014 წლის აპრილში მიღებულ ბრძანებულებაში ჩამონათვალში წერია მხოლოდ და მხოლოდ ტელევიზია, რადიო, ინტერნეტი და გაზეთი. გარე რეკლამა საერთოდ არ წერია. ანუ სრულიად თავისუფალი რეჟიმია მოლაპარაკებებისა პარტიებსა და რეკლამის შემსრულებლებს შორის. აი 2016 წლის მაისში გამოცხადებულ გამოცემულ ბრძანებულებაში უკვე გამოკვეთილად წერია გარე რეკლამაც. შეზღუდვა აქაც შეეხო და პირდაპირ განისაზღვრა, რომ უნდა განხორციელდეს წინასწარი ანგარიშტორების წესით. წინაბრძანებულებაში წერია, სუბიექტი ვალდებულია წინასწარი გადაიხადოს ერთი კვირის განმავლობაში ფასიანი რეკლამის განთავსების ღირებულება განსაზღვრული ტარიფის შესაბამისად. ანუ არავითარი პრობლემა აქ არ იქნებოდა. ჩვენ ვახორციელებდით სწორედ ასე ყოველკვირეულად გადახდას და გავითვალისწინოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. იმ პარტიებს, რომლებსაც ფინანსური რესურსი ძალიან მცირე აქვთ, ეს საერთოდ წაართვებს ყველანაირად რეკლამის განთავსების საშუალებას და კვალიფიციურ სუბიექტებს, რომლებსაც ბიუჯეტიდან დაფინანსება გვაქვს, მათ უკიდურესად შეუზღუდავს, იმიტომ რომ ჩვენ დაფინანსება გვაქვს ყოველთვიურად. რა ინტერესი შესაძლებელია ქონოდეს? რატო მიიღო ამ ლაგვარი გადაწყვეტილება? მის ინტერესი რა? რომ პოლიტიკურ პარტიებს, როგორც გითხარით, შეეზღუდოთ წვდომა რეკლამაზე და კონკურენტუნარია კონკურენტული გარემო კიდევ უფრო მეტად გაუარესდეს მათთვის. იმიტომ რომ ანუ საუბარია პოლიტიკურ პარტიებს, რომელსაც ნაკლებ მცირე ბიუჯეტი გააჩნია. ეს არის, არა, აქ არის ხელი შეწყობა ორი პოლიტიკური პარტიისათვის ამ გადაწყვეტილებით. ეს არის ქართული ოცნება და
Ამის მიღება რამდენიმე დღეშია შესაძლებელი და არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. Კიდევ ამბობ, თუ პოლიტიკური ნება არ იქნა, უბრალოდ ხელის
ხელისუფლების ზეწოლა იქნა განხორციელებული, მაშინ არავითარ მნიშვნელობა არა აქვს. ორი თვით ადრე არის ჩილი შეტანილი, ერთი დღით ადრე თუ ორი წლით ადრე. ანუ ის არ განხორციელდება, მაგრამ მე მას დაინახავს მთელი საზოგადოება. თუ იმიტომ რომ ამხელა ამდენი რაოდენობის პოლიტიკური პარტიის ერთობლივად დაფიქსირებული პოზიცია, ყველასი ერთად, ფაქტობრივად მთელი ოპოზიცია არის ჩართული, როგორც საპარლამენტო, ისე არასაპარლამენტო, ყველა აფიქსირებს, რომ ეს არის ერთმნიშვნელოვნად მიუღებელი, აგერ მემარცხენე ალიანსმა ვენეციის კომისიას მიწერა ამასთან დაკავშირებით ძალიან კონკრეტული წერილი, თუ როგორ უარესდება საარჩევნო გარემო. ხო? და დამატებით კიდე საარჩელი, ამდენი თემა უბრალოდ არ იქნება იოლი გადასაყლაპი ხელისუფლებისათვის. ხელში გაიჭირება მეთქმეთ. არჩევნებამდე მუდმივად, არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე მუდმივად არის ეგრეთ წოდებული რეიტინგები და კვლევების შედეგები, რომელსაც რეალურად არავინ არ ეთანხმება და ყოველას თავისი კვლევები გააჩნია, ყოველას თავის ციფრებს ათამაშებს. კონკრეტულად საყურადღებოა ერთ-ერთი კვლევის ერთ-ერთი პუნქტი, სადაც საუბარია გადაუწყვეტელ ამორჩეველზე, რომლის მონაცემები საკმაოდ მაღალია. თქვენი აზრით, არჩევნებამდე ორი თვით ადრე ამხელა მაღალი მაჩვენებელი გადაუწყვეტელი ამორჩევლის, რატომ გვაქვს და ასევე რაზე იქნება დამოკიდებული მათი გადაწყვეტილება? ესეთ ჯერ ერთი ის, რომ მე ამ შემთხვევაში არ მიმაჩნია მთლად ლოგიკურად და სწორად დათვლილად და ესეც ტენდენციური მგონია, რომ 60% ჩვენს ქვეყანაში არის გადაუწყვეტელი. ამდაგვარი რამ საქართველოში არ დაფიქსირებულა მაშინაც კი, როდესაც ადამიანებს ეშინოდა თავიანთი პოზიციის დაფიქსირება. და 9 წლის განმავლობაში ასეთ რეჟიმში ვცხოვრობდით, რომ ადამიანები უბრალოდ არ ამბობდნენ, ვის აძლევდნენ ხმას, იმის შიშით, რომ მე სამსახურიდან არ გამოეგდოთ, არ რაღაც უბედურება არ დამარტოთ და ნარკოტიკი არ ჩაედოთ მისი ოჯახის წევრისთვის. და მაშინ არ ფიქსირდებოდა 60% გადაუწყვეტელთა ასეთი მაჩვენებელი. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში 35-37% ეს არ აღემატება რეალურად. თუმცა მაინც მაღალია 37%. მაინც მაღალია და ეს ერთმნიშვნელოვნად ასეა, რომ მაღალი არის გადაუწყვეტელთა რაოდენობა დღეს, როგორი არის ამ შემთხვევაში, მიდგომაც არ უნდა იყოს და ეს არის გამოწვეული იმითი, რომ ხელისუფლებამ ძალიან დიდი მასშტაბით დაკარგა თავისი ამომრჩეველი ბოლო 4 წელიწადში. მან პრაქტიკულად 65%-დან თუ არ ვთქვი მოახერხა ისეთი არასწორი პოლიტიკის წარმოება 4 წლის განმავლობაში, რომ ჩამოვიდა მისივე კვლევით 30-35%-ზე. ხა მე მათ რიცხვებს ვამბობ, ისინი რასაც აცხადებენ და არა თქვათ რომელიმე ამერიკული საერთაშორისო ორგანიზაცია, ამერიკული რომელიმე პარტიის სოციოლოგიური კვლევაზე დაყრნობით, არა. ამ შემთხვევაში ქართული ოცნება რასაც უწევს თავის თავს, იმაზე ვსაუბრობ, ხო? 30-35% როდესაც აქვს ხელისუფლებას არჩევნებამდე ორი თვით ადრე, რომელიც ხელისუფლებაში მოვიდა პრაქტიკულად საზოგადოებრივი რევოლუციური განწყობის უზარმაზარ ტალღაზე, რომელმაც 65% აიღო საპრეზიდენტო არჩევნებში, რომელმაც აი ძალიან მაღალი მოლოდინები გააჩინა საზოგადოებაში, ეს იმას ნიშნავს, რომ მოლოდინები მან დაკარგა. თქვენი შეფასებით, გადაუწყვეტელთა რაოდენობა ის დიდი მაჩვენებელი, სწორედ იმის გამოც არის, რომ ხელისუფლებამ დაკარგა უზარმაზარი მხარდაჭერა. თქვენი შეფასებით, ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ ყველაფრის გადაუწყვეტელი ამომრჩევლის ესეთი მაღალი პროცენტული მაჩვენებელი არის იმის შედეგი, რომ დღეს პოლიტიკურ სუბიექტები, პოლიტიკურ არენაზე საარჩევნო პერიოდში გაცილებით მეტი პოლიტიკური სუბიექტი მოქმედებს და არსებობს, ვიდრე აქამდე ქონია? მე არავარ ანალიტიკოსი და ამიტომ ანალიტიკურ შეხედულებას და პოზიციას ვერ გამოვხატავ და ვერ ვიტყვი. მე ვიტყვი როგორც პოლიტიკოსი, მე მინდა ვთქვა, რომ იმ ორი მონსტრი პოლიტიკური ძალის მიერ დაკარგული ამომრჩეველი არის გამონთავისუფლებელი და ეხა არის ყამირი, რომელზეც ხმების ყამირი, კაი გაგებით, რომელზეც რა თქმა უნდა პოლიტიკურმა ძალებმა უნდა იმუშაონ და ის პოლიტიკური ძალები, რომლებსაც სწორე საგარეო მიმართულებები აქვს, სწორე საშინაო მიმართულებები აქვს, რა თქმა უნდა შესაძლებლობა მიეცემათ საქართველოს პარლამენტში იყონიონ წარმომადგენლობა, რა თქმა უნდა. რაც შეეხება აი ამ კიდე ამ ამორჩევლის აი ესეთი დიდი ნაწილის გამოჩენა, მოქმედებს მე მგონი უფრო არის დამსახურება იმისი, რომ პრაქტიკულად ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების საგარეო პრიორიტეტები თანხვედრაშია ერთმანეთთან. არა და ამომრჩევლის მოთხოვნა და დავალება აბსოლუტურად განსხვავებულია. მე მხედველობაში მაქვს ნატოსკენ სწრაფვა, ორივე პოლიტიკურ ძალას აბსოლუტურად ერთნაირი აქვს. ნატოს სამხედრო ბაზების განთავსება საქართველოს ტერიტორიაზე ნაცებსაც და ოცნებასაც ერთნაირი აქვს. საგარეო პრიორიტეტები ღია კარში, კაკუნი ნატოს კარებზეც ერთნაირი აქვს.
პროამერიკულობა და პროდასავლურობაც ერთნაირი აქვს და რა ჩვენი ამომრჩეველი საქართველოს ამომრჩევლის ჩემი აზრი და ჩვენი კვლევებით უდიდესი უმრავლესობა ითხოვს საქართველოსი ნატოს ბაზებისა და თუნდაც სხვა ნებისმიერი სამხედრო ბაზის განთავსების აგრძელოს რასაც ჩვენი პოლიტიკური ძალაც მოითხოვს და თქვენ ახსენეთ აი ამიტომ არის ამომრჩევლის ძალიან დიდი ნაწილი გამონთავისუფლებული იმ პოლიტიკურ პოპულარიზებულია ახლა თქვენ ახსენეთ გამირი და ახსენეთ ასევე პოლიტიკური სუბიექტები რომლებაც უნდა იმუშაონ თქვენი აზრით ეს მუშაობა რა მიმართულებით რა იქნება ვთქვათ კარგი დაპირებები რასაც მოსახლეობა ისე მარტივად არ დაიჯარებს როგორც წინა წლებში იყო რა იქნება გადამწყვეტი მუშაობაში რას გულისხმობთ ისეთ რა არის ახლა ჩვენ მემარცხენე პარტია ვარ და სოციალური საკითხები ჩვენთვის აქტუალურია მნიშვნელოვანია ყოველდღე ხვდებით ამორჩეველს ხო ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი პროგრამა უბრალოდ ბუკლეტი აღარ წამომიღია ამორჩეველთან შეხვედრიდან მოვდივარ და მთელი ბუკლეტები იქ დავარიგეთ ძალიან საინტერესო სოციალური პროექტები გაგვაჩნია მაგრამ ალბათ სხვა პარტიებსაც რა თქმა უნდა მსგავსი პროექტები ექნებათ ამიტომ ვფიქრობ რომ სოციალური მიმართულებით არ არის სხვაობა დიდი თუნდაც ჩვენ მემარცხენე პარტიებსა და სხვა პარტიებს შორის მიუხედავად იმისა რომ ჩვენი ამოსავალი წერტილი და წესდებაშიც უნდა იყოს სოციალური თანასწორობის პრინციპები მაგრამ ვფიქრობ რომ დასაქმების საკითხები ყველა პარტიას გვაწუხებს სამუშაო ადგილების შექმნა ყველა პარტიას გვაწუხებს ინვესტიციების მოზიდვა ყველა პარტიებს გვაწუხებს მე აქ უფრო მხედველობაში მაქვს ის რომ საგარეო კურსი ძალიან განსხვავებული რადიკალურად განსხვავებულია სახელისუფლო პარტიებსა და ზოგიერთ ჩვენ მსგავს პარტიებს შორის ანუ სახელისუფლო აქ ჩვენთან ამოსავალი წერტილი ამორჩევლის მიერ არჩევანის გაკეთება იქნება საერთაშორისო მიმართულება ანუ დავიყავით ჩვენ პროქართულ პარტიებად ვართ პროქართული პარტიები და არიან პროამერიკული პარტიები არიან ხელისუფლებაში რომლებიც არიან ასევე ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები და კიდე ზოგიერთი საპარლამენტო თუ არასაპარლამენტო პრორუსული არ გიხსენებიათ სწორედ ამაზე კითხავთ იზიარებ თუ არა შეფასებებს რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები იქნება პროევროპული და პრორუსული ძალების დაპირისპირება თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით და თქვენ საითხართ კონკრეტულად პოლიტიკურ სუბიექტს გულისხმობ ჩვენ საქართველოს გენა ვართ ამ შემთხვევაში და ქართული აი გაღამაც ახსენა პროქართული იდეოლოგია სამწუხაროდ დღეს ბევრი პროდასაულური ესეთი პრონატოისტური ორგანიზაცია პოლიტიკური ორგანიზაციების მხრიდან ესეთი შეფასება კეთდება რომ თურმე თუ ქართული ინტერესების მიმართულებით ხარ დამცველი თუ საქართველოს კონკრეტულ პრიორიტეტებზე საუბრობ თუ საქართველოს კონკრეტული პრობლემების მოგვარებაზე საუბრობ და საუბრობ იმაზე რომ რუსეთთან ურთიერთობა მოსაწესრიგებელი კონფრონტაციის მაგივრად დიალოგია წარსა მარტი ომის მოგივრად მშვიდობა საშენებელი მაშინ და პროქართული ხარ ეს ნიშნავს პირდაპირ პროპორციულად პრორუსულობას ეს ბატონი ლევან ბერძენიშვილის განცხადება პროქართულობა პრორუსულობას ნიშნავს ესეთი რამ მე მგონი არ ვიცი ოდესმე თუ ვინმე სამდაგარი მსგავსი რამე ეთქვას ან რაიმე რეალობა წარმოეჩინოს მე არ გამიგია არ წამიკითხავს არ ზომისვენი რომ პროქართულობა პრორუსულობას ნიშნავს თურმე ესეთი არაადეკვატურობა ძალიან ხშირია მაგ პარტიიდან მაგრამ რას ვიზამთ ეს რეალობა ის რომ საქართველოში 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები გარკვეულწილად იქნება ჭიდილი ბრძოლა პოლიტიკური იმ არჩევანს შორის რომელიც ქვეყანამ უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში პრონატოისტურ და ანტინატოისტურ მიმართულებებს შორის ანუ გავაგრძელოთ 25 წლიანი აი ეს უტოპიური ერთი ადგილის თკეპნა ილუზიებში ფრენა იმასთან დაკავშირებით და ერთმანეთის მოტყუება რომ ჩვენ ოდესღაც მაინც გავხვდებით ნატოს წევრები და წყალსაც წაუღია აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა ოღონდ ნატოში შევიდეთ აღარც აფხაზეთი გვინდა და აღარც ოსეთი. აი ამ პოლიტიკას შორის არის არჩევანი და მეორე არჩევანი არის ამ შემთხვევაში დავიწყოთ მოლაპარაკებები იმ პოლიტიკურ იმ სახელმწიფოსთან, რუსეთთან, რომელთანაც გვაქვს ეს პრობლემები მოსაგვარებელი და ჩვენ ხო მასთან გვაქვს პრობლემები მოსაგვარებელი უპირველეს ყოვლისა, როდესაც საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე ვსაუბრობთ, როდესაც საქართველოში მშვიდობის დამყარებაზე ვსაუბრობთ, როდესაც ინვესტიციების მოზიდვის პერსპექტივაზე ვსაუბრობთ. ანუ არა ნატო და მეტი ურთიერთჭიდრო ურთიერთობა რუსეთთან. ამ შემთხვევაში სწორედ ამისათვის დემოკრატიულმა მოძრაობამ მიმართა საზოგადოებას და შესთავაზა ინიციატივა ბლოკოს სტატუსის გულისხმობს დაკავშირებითაც ვიწყებს ძალიან სერიოზული ხელმოწერების პროცესის შეგროვებას და უნდა შეგროვდეს 300,000-ზე მეტი ხელმოწერა ჩვენ ასე ვთვლით მინიმუმ ამ ორთვეში შეიძლება გაცილებით მეტიც იყოს ყოველშვის საკონსტიტუციო ცვლილებას 200,000-ზე შეირდება და ვთავაზობთ სწორედ უბლოკო სტატუსის შემოღებას დაფიქსირებას ჩვენს კონსტიტუციაში სადაც ჩაიწერება რომ საქართველო არ გახდება არც ერთი სამხედრო ბლოკის თუ კოალიციის წევრი და აიკრძალება საქართველოს ტერიტორია
ტერიტორიაზე 91 წლის საზღვრებში და აღიარებულ საზღვრებში ნებისმიერი სახელმწიფოს, ნებისმიერი ალიანსის, ნებისმიერი სამხედრო ბლოკის ჯარის განთავსება. რაც პირდაპირ პროპორციულად ნიშნავს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა საქართველოს უბლოკო სტატუსის სანაცვლოდ. ეს არის ის გზა, რომელიც იქნება პირველად განსხვავებული ამ ბოლო 20 წლის განმავლობაში, იქნება გზა რეალურად პრობლემების მოგვარებისკენ და არა ერთი ადგილის კეპნა, რომელიც აგერ 25 წელიწადია უკვე აკეთეთ არაფერს არ მივიწყებს. Pro რუსული თუ pro ევროპული, საით არიან მეტნაკლებად მემარცხენე ალიანსი? კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო ვარ, პრო ქართული ორიენტაციის პოლიტიკური ძალა, ისეთი პოლიტიკური ძალა, რომელიც იძახის, რომ გავა წლები, გავა საუკუნეები და ჩვენი შთამომავლები იტყვიან, რომ საქართველოსში მოღვაწეობდნენ პოლიტიკოსები, ისეთები, რომლებიც არ უშვებდნენ, არ აძლევდნენ საშუალებას მავანს, რომ საქართველოსში განთავსებულიყო ნებისმიერი ქვეყნის სამხედრო ბაზები ქვეყანაში და ეს იქნება რაღაც მათი, აი ჩვენი შთამომავლებისათვის მისაბაძი და საამაყო. ფიქრობთ, რომ ნებისმიერი ქვეყნის, ნებისმიერი ბლოკის ბაზი, სამხედრო ბაზის საქართველოს ტერიტორიაზე განთავსება, ეს ნიშნავს ავტომატურად უნდა დავივიწყოთ, ეხლა თუ რაღაცა პატარა ჯუტავი შანსი არსებობს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის, პრაქტიკულად ძირშივე, აი ნაყოფი რო ამოდის პატარა და ცელით რო მიადგები და მოცელავ, აი ეს ზუსტად აი ამის მსგავსი იქნება, თუ ჩვენ ოდესმე საქართველოს ტერიტორიაზე დაუშვებთ რომელიმე ბლოკის ან რომელიმე სახელმწიფოს სამხედრო ბაზას. ამიტომ ძალიან ფრთხილად მერეთან ჩვენ აი ამ საქციელით არა მარტო დაუშვებთ იმას, რომ პრაქტიკულად უკვე 100%-ით იქნება დაკარგული ის ტერიტორიები, რომელიც მარტო რუსეთსა ჯერჯერობით აღიარებული. ასევე ძალიან დიდ საფრთხეებსა და პრობლემებს დაუტოვებს ჩვენ შთამომავლებს, იმიტომ რომ მათი უარი იქნება უკვე შემდგომ აი ამ სამხედრო ბაზების გაყვანა საქართველოს ტერიტორიიდან. გახსოვთ ალბათ ჩვენმა უკვე წინამორბედმა პოლიტიკოსებმა რამდენი იწოლეს, რომ რუსული ბაზები გასულიყო საქართველოს იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ვაკონტროლებთ მაინც, ხო? რამხელა პრობლემები იქნა და სხვათა შორის რო იცოდეს მსმენელმა და მაყურებელმა, რომ ზუსტად საქართველოს ტერიტორიიდან რუსეთის ბაზების გასვლას მოყვა ტერიტორიული ნგრევა. ამიტომ ჩვენ წარმოიდგინეთ, როგორ ნაღმებს დაუტოვებთ ჩვენ უბლოკო სტატუსთან დაკავშირებით, თქვენ გაქვთ ერთიანი პოზიცია. ჩვენ გვაქვს ქართუ, ჩვენ მარ ჩვენ კი არა, ყველა საღად მოაზროვნე ქართული ნერვისა და ძარღვის მქონე საქართველოს მოქალაქეს აქვს პოზიცია ის, რომ საქართველოში ტერიტორიული თვლიანობის აღდგენის პროცესში იმ პრობლემების არ შექმნის პროცესში, რომელიც შთამომავლობას არ უნდა შეუქმნათ, არის ერთადერთი შანსი ის, რომ საქართველოში არ დაუშვათ არც ერთი სამხედრო შექმნა. გიორგი, თქვენ მართალია? ამიტომ იქნება ჩინური იქნება, თურქული იქნება თუ რუსული. თქვენ ახსენეთ, რომ ეს კვლევები, რაც ქვეყნდება, არ არის ანდო არ არის დამორწმუნებელი, თუმცა ყველა ნებისმიერი სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტები მაინც თავის საკუთარ შიდა კვლევებს აქვეყნებენ. ამ კვლევებს თუ გაქვთ თქვენი შიდა კვლევები და როგორი გათვლა გაქვთ მომავალი არჩევნებისთვის მანდატების რაოდენობის განაწილებასთან დაკავშირებით და ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია დადგეს 5%-იანი ბარიერის პრობლემა? რაც შეეხება ამ კვლევებს, რომელიც რაღაც ყოველ 6 თვეში ერთხელ საზოგადოების განწყობების ფორმირებას ისახურება და არა საზოგადოების აზრის შესწავლას. მოდით ესე ვთქვათ, ეს ორი პოლიტიკო, ეს ორი არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო არ წარმოადგენენ დამოუკიდებელ ორგანიზაციებს, მენდიეს და ერაიზოსა უბრუნესენი არიან ორგანიზაციები, რომლებიც წარმოადგენენ ამერიკის დემოკრატიულ და რესპუბლიკურ პარტიას. ეს მათი საკუთრება არის ეს ორგანიზაციები. შესაბამისად, ისინი ვერანაირად ვერ იქნებიან ვერც დამოუკიდებელნი და მათი ამ შემთხვევაში მოღვაწეობაც ემსახურება მათი პოლიტიკური პარტიების ინტერესებს საქართველოში. შესაბამისად, მათი პირდაპირ გეტყვით, მათი კონკრეტული მიმართულება დღეს არის ნაციონალური მოძრაობის რეაბილიტაცია, ნაციონალური მოძრაობის ისევ ხელისუფლებაში დაბრუნება და როგორმე საამისოთ საზოგადოებრივი განწყობების მომზადება და ფორმირება. ანუ არაფერი კავშირი ამას კოლევასთან არ აქვს. ეხლა ნახეთ, როგორი ვითარება არის. ყველაზე კარგი მაჩვენებელი ესა თუ ის კვლევა არის თუ არა ოდნავ მაინც ობიექტური, არის ის თუ კვლევის შედეგი მცირედით მაინც, მიახლოებულად მაინც დაემთხვევა ყველაზე მნიშვნელოვან კვლევას, არჩევნების შედეგს, ხო? ჩვენ ფაქტი ამდაგვარი არც ერთხელ არ გვაქვს, მე მგონი 2006 წლიდან და გასაგებია, რომ არ ვენდობთ თქვენი კვლევის ერთხელ არ დამთხვევია. წარმოიდგინეთ, აი მაგალითისათვის ახლა მე არ წავალ სხვა პარტიების მმართველებით, ბევრი თავისაზე საუბრობს და ამ ცნობილებებზე, მე შემიძლია ჩვენ დემოკრატიულ მოძრაობაზე გითხრათ.
გასაკითხად. 2014 წლის ადგილობრივ არჩევნებამდე ზუსტად ასე თქვენ ახევით ადრე იყო ჩატარებული NDI-ის კვლევა, სადაც რომელმაც გამოგვიცხადა, რომ დემოკრატიულ მოძრაობას აქვს 1.8 მილიარდი. რამდენი ავიღეთ? გასაგებია არ ვენდობთ, თუმცა თქვენი გაჭრა. არცერთი ციხის კადრი ჩვენ არ გამოგვიქვეყნებია, არცერთი კომენტარ არ ჩამოგვიგდია დედამიწაზე, არცერთი გადატრიალება. მანდატებთან დაკავშირებით, რო რას ფიქრობთ? აი ეს რომ შეეცვალა. ეს არის ტყუილი. ბარიერის პრობლემა ხომ არის? აქ და გამომდინარე ხა, მოდით ამ კოლებებიდან გამომდინარე ნურაფერს ნუ დავასკვით, იმიტომ რომ ამ კოლებებს არ ვეხებით, თქვენი შვიდა კოლებები, თქვენი გათვლები, რას ფიქრობთ? თქვენი შვიდა კოლებები, მაგრამ არასოდეს არ ვაკეთებთ იმას, რომ რაღაცა ჩვენი შვიდა კოლებები სავს მოვახვიოთ საზოგადოებას. ციფრებს არ გეკითხებით, ბატონ გიორგი. რომ არ გეკნება 5%-იანი ბარიერის პრობლემა? შეიძლება დაგარწმუნოთ, რომ არავით არის 5%-იანი ბარიერის პრობლემა არ არის, არა 5%-იანი ბარიერის. ჩვენ არ ვსაზღვრავთ არ 5%-იანი ბარიერის გადალახვის, ასე ვთქვათ, საკითხს და ეს დღის წესრიგში არ გვიდგას. ჩვენი მთავარი მიზანი, პროგრამა მინიმუმი არის ის, რომ დემოკრატიულმა მოძრაობამ მოახერხოს ისეთი სოლიდური შედეგის დადება საარჩევნების მეშვეობით და ისეთი სოლიდური რაოდენობით პარლამენტში შესვლა, რომ მოახდინოს ძალიან სერიოზული ზემოქმედება პოლიტიკურ გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა ქონდეს. კონსტიტუციის წერა, ეს არის საპარლამენტო უმრავლესობის საკითხი, ეს არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხის გადაწყვეტა, რომელიც გარწმუნებს დემოკრატიული მოძრაობის გარეშე 2016 წლის 8 ოქტომბრის შემდეგ არჩეულ პარლამენტში ვერ მოხერხდება და არ გადაწყდება. ამიტომ ამას უნდა შეგუოს დღეს ყველა პოლიტიკური პარტია, რომელიც მოძრაობა ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ილუზიებში არის. რომ თქვენ იქნებით მესამე ძალა პარლამენტში მათ გვერდით. გასაგებია. ნაციონალური მოძრაობა პირდაპირ გეტყვით, რომ დასრულდება 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნებით, იმიტომ რომ ანუ ფიქრობთ, რომ პარლამენტში ვერ მოხვდებიან? პარლამენტში ალბათ მოხვდებიან, მაგრამ არა უმეტეს 10-12 კაცისა, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ პოლიტიკური პარტიის დაშლა იქნება გარდაუვალი წელს. მემარცხენე ალიანსის მინიმუმი რა არის ამ არჩევნებთან დაკავშირებით? პოლიტიკური სუბიექტი ახალი და რეგისტრირებულია, შესაბამისად რაზე გაქვთ გათვლა, რა არის თქვენი მინიმუმი? ჩვენი მინიმუმი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი სიმპათია გამოვხატოთ ამ მრჩევლის საზოგადოების, რაც შეიძლება მეტად ვიყოთ ამ მრჩევლის დაკვეთის გამხმოვანებლები, რაც პირდაპირ ვალდებულება არის პოლიტიკოსის და პოლიტიკური პარტიის, რაც შეიძლება მეტი სარგებლული მოუტანოთ ქვეყანას, რაც შეიძლება მეტი საფრთხე ავაცილოთ ჩვენ ქვეყანას. აი ეს არის ჩვენი პროგრამა მინიმუმი. ამას ფიქრობ, რომ შევძლებ საქართველოს პარლამენტში, ფიქრობ, რომ ამ მრჩეველი მოგცემს ამის საშუალებას, რომ მათი დაკვეთა საქართველოს პარლამენტში იქნეს გახმოვანებული. ფიქრობ, რომ იქნება მემარცხენე ალიანსი თავისი გამოცდილებით, თავისი ძალიან ისეთი ჯგუფით, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ხედულობაში. ალიანსს ხომ არ ფიქრობთ, არის ინფორმაცია გარკვეულ მოლაპარაკებებთან დაკავშირებით? მაგრამ იცით, ჯერ გადაწყვეტილება არ არის, არ არის მიღებული. ყოველ შემთხვევაში მაჟორიტარებს ერთმანეთს ალბათ არ დაუყვენებთ ჩვენ და რიგი პარტიები, რომ ხელი არ შეუშალოთ, თქვა აი იმ ბოროტებისა და იმის მოცილებაში, რომელიც ჯერ კიდე არ დაგვიმთავრებია და სამწუხაროდ ამ ხელისუფლებას ვერ დაამთავრა. ისე რომ ამორჩევლებს ხვდებით ყოველდღიურად, აი ხვალ ზესტაფონშიც მივდივართ, ჩვენი პარტიის ლიდერები, განწყობები ძალიან მაღალია, ძალიან სასიამოვნოა, რომ ესე ხდება. დამზადებით გამარჯვებისთვის. როგორც ყველა პოლიტიკური სუბიექტი. ესე ნათქვამია, ძალიან ამორფული სიტყვაა, გამარჯვება. ქვეყნის გამარჯვება, მე ვფიქრობ, რომ წესიერი ადამიანის, წესიერი ქართველის და საქართველოს წესიერი მოქალაქის გამარჯვება ნიშნავს საქართველოს გამარჯვებას. ისე რომ, მოდი ჩვენმა ქვეყანამ გამოიმარჯოს და ჩვენც გავიმარჯებთ, რა თქმა უნდა. მადლობა გიხდით მობრძანებისთვის. კვირის თემა დასრულებულია. შეგახსენოთ, ჩვენი სტუმრები იყვნენ გიორგი ახვლედიანი, დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი და მემარცხენე ალიანსის ხელმძღვანელი კახა ძაგანია.